პარლამენტში ეგრეთ წოდებული რუსული კანონის განხილვა იურიდიული კომიტეტიდან დეპუტატების გაძევების რეჟიმში მიმდინარეობდა. ცნობისთვის გეტყვით, რომ კანონის განხილვა მეორე მოსმენით კომიტეტზე პერიოდულად ხმაურით გაგრძელდა. 2024 წლის პირველ სამთოში საქართველომ 3 მილიარდზე მეტი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 2%-ით მეტია. ადგილობრივმა გენერაციამ წინა წლის მაჩვენებელს 7%-ით გადააჭარბა. ყაზახული სასუქის გადაზიდვის დაწყებით ბათუმის პორტში მშრალი ტვირთების მოცულობა გაიზარდა. პორტის მმართველი ყაზტრანს ოილის მონაცემებით ბათუმის საზღვაო ნავსადგურით პირველ კვარტალში 6012 ტონა ყაზახური ამონიუმის ნიტრატი გადაიზიდა. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ენერგეტიკის სექტორის კვლევის პრეზენტაცია გამართა. პრეზენტაციას ფინანსური და ენერგეტიკის სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ღონისძიება სიტყვით გახსნა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა. საუბარი შეეხო ენერგეტიკასა და საფინანსო ინდუსტრიის წარმომადგენლებთან, შეხვედრებს მათ მოსაზრებებს და გამოწვევების იდენტიფიცირებას. მოგესალმებით, ეს საქმიანი საღამოა გადაცემა, რომელშიც ბიზნესსა და ეკონომიკაზე ვსაუბრობ. ჩვენი ამ გადაცემის ავტორები გიორგი თოლორდავა და გიორგი არონია ვართ. დავიწყოთ. პარლამენტში ეგრეთ წოდებული რუსული კანონის განხილვა გრძელდება. რამდენიმე საათიანი დისკუსიის შემდეგ, რომლის დროსაც დარბაზიდან ყველა ოპოზიციონერი დეპუტატი გააძევეს, პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა დღეს ეგრეთ წოდებული რუსული კანონი მეორე მოსმენით ხარდაჭერა გააკეთა. მისი პარალელურად ამისა, როგორც ისი, თბილისში ქართული ოცნების მიერ ორგანიზებული აქცია იმართება, რომლისთვისაც ადამიანები მთელი საქართველოდან იკრებებიან. ზოგიერთი მათგანი საკუთარი სურვილით, ზოგიც კი არა. აქცია მსვლელობი დაიწყო, რომლის მთავარი მიზანი ეგრეთ წოდებული რუსული კანონის ხარდაჭერაა. აქციის განმავლობაში რამდენიმე მიმართვაც შედგა. სპიკერებს შორის არის, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილიც. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით უარყოფითი შეფასებების კასკადი არ წყდება სამოქალაქო სექტორში, რის დასტურად ის განცხადებაც გამოდგება, რომელიც 57-მა ქართველმა დიპლომატმა გააფრთხილა. დიპლომატები აცხადებენ, რომ დღეს სიჩუმე თანამონაწილეობას ნიშნავს და რადგან ხელისუფლება გვაშორებს ევროპას, ყველა ხმა უნდა ამოიღოს. მათივე თქმით, მნიშვნელოვანია მამათა თაობა იმ ხარეს დადგეს, რომელსაც დღეს მათი შვილები იცავენ. ჩვენი ქვეყანა ბევრჯერ ყოფილა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების გზაგასაყარზე, მაგრამ არასოდეს ასეთი ნათელი და მორალურად ცხადი არ ყოფილა, თუ რა არის სწორი გზა. ქართული ოცნების მიერ მიღებული გადაწყვეტილებების კასკადმა სრულად ნათლად 180 გრადუსით შემოატრიალა ქვეყნის საგარეო კურსი. დღეს საქართველოს მთავრობა ამტკიცებს, რომ არ არის მზად ევროკავშირისთვის, იღებს კანონებს, რომლებიც პირდაპირ ეწინააღმდეგება საქართველოს მიერ არჩეულ კურსს, მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის ნებას და საერთაშორისო ვალდებულებებს. ეს გვაშორებს ევროკავშირს მეტიც. დღეს ქართული ოცნება პირდაპირ თავს ესხმის ჩვენს მთავარ საერთაშორისო პარტნიორებს, ამერიკასა და ევროკავშირს, რაც ასუსტებს ქვეყანას და ეწინააღმდეგება ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს და კონსტიტუციას. ეს ხდება იმ დროს, როდესაც ევროკავშირმა გაგვიღო კარი გაწევრიანებისთვის და მოგვცა კანდიდატის სტატუსი, ხოლო გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყებამდე მხოლოდ 9 დათქმის შესრულება გვაშორებს. ევროინტეგრაციის გზა ნათელი და გასაგებია. ქართულმა ოცნებამ კი ამ გზას შეგნებულად გადაუხვია. გსურს შევახსენოთ ჩვენს კოლეგებს საჯარო თუ დიპლომატიურ სამსახურში, რომ ქვეყნის ისტორიაში დგება მომენტები, როდესაც სიჩუმე უდრის თანამონაწილეობას. ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მიღებას ეხმიანებიან ლონდონის ეკონომიკისა და პოლიტიკური მეცნიერების სკოლის კურსდამთავრებულებიც, რომელთა შეფასებით კანონპროექტი საქართველოს ეროვნულ ინტერესებსა და ქართული ხალხის ევროპულ მისწრაფებებს ეწინააღმდეგება. მიმართვის ავტორები საქართველოს პარლამენტის წევრებს მოუწოდებენ, მხარი არ დაუჭირონ კანონპროექტს და აცხადებენ, რომ რუსული კანონის მიღების მიზანი სამოქალაქო საზოგადოების დაკნინება და კრიტიკული ხმების ჩახშობაა. შეგახსენებთ, რომ მანამდე მსგავსი შინაარსის განცხადებები ჰარვარდის უნივერსიტეტის და ლონდონის ბიზნეს სკოლის კურსდამთავრებულებმაც გაავრცელეს.
ლონდონის ეკონომიკისა და პოლიტიკური მეცნიერების სკოლის კურსდამთავრებულები ვეხმაურებით საქართველოს პარლამენტში ინიცირებულ კანონპროექტს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ და მიგვაჩნია, რომ ამ კანონპროექტის ხელახლა ინიცირება დაუშვებელია და ეწინააღმდეგება საქართველოს ინტერესებს. ამგვარი საკანონმდებლო ინიციატივა ეწინააღმდეგება დემოკრატიის საბაზისო პრინციპებს, აფერხებს საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას და ეჭქვეშ აყენებს ქვეყნის კონსტიტუციით განსაზღვრულ ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. წარმოდგენილი კანონპროექტი ეწინააღმდეგება საქართველოსა და მის მეგობრებს ბორ ქვეყნებს შორის დღემდე დამკვიდრებულ პარტნიორულ სულისკვეთებას. ჩვენ ვერ ვხედავთ წარმოდგენილი რუსული კანონის მიღების აუცილებლობას და მის მიზნად მიგვაჩნია სამოქალაქო საზოგადოების როლის დაკნინება და კრიტიკული ხმების ჩახშობა, რაც ასევე მნიშვნელოვანია დემოკრატიულ საზოგადოებაში. კანონპროექტის ხალხის ცალსახანების წინააღმდეგ და ერთი წლით ადრე გაცემული დაპირების უგულებელყოფით ხელახლა ინიცირება პარლამენტში წარმოადგენს დემოკრატიული საზოგადოებისთვის აუცილებელი საბაზისო სოციალური კონტრაქტის მოშლას. პოლიტიკური პარტია ლელოს ლიდერი და თბილისის ბანკის დამფუძნებელი მამუკა ხაზარაძე ბიზნესის წარმომადგენლებს მიმართავს და მოუწოდებს წინ აღუდგნენ საქართველოს რუსიფიკაციას. სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ პოსტში მამუკა ხაზარაძე ბიზნესმენებს ახსენებს, რომ კერძო სექტორმა თითქმის ყველა მთავრობის შეტევას გაუძლო და დღეს ბიზნესის მთავარი პარტნიორები სწორედ ევროპელები არიან. მინდა მიმართო ქართულ ბიზნეს იმ ადამიანებს, რომლებთან ერთადაც ბოლო 30 წლის განმავლობაში უამრავი სირთული ომების და სხვადასხვა გამოწვევების ფონზე მაინც მოახერხეთ ალბათ შეუძლებელი შევქმენი წარმატებული კომპანიები დავასაქმეთ ათასობით ადამიანი. ჩვენი კომპანიების წყალობით ივსებოდა და ივსება ბიუჯეტი. ამ ბიუჯეტით კი ფინანსდება ჩვენი ჯარი, პოლიცია, რიგდება პენსიები, მასწავლებლების ხელფასები, იგება გზები და უამრავი რამ. ჩვენ გაუძელით თითქმის ყველა მთავრობის შემოტევას, საუბედუროდ ამ ბიუჯეტს დღეს კორუფციონერი პოლიტიკოსები ჭამენ. თითქმის ყველა წარმატებულ ბიზნეს ვიცნობ საქართველოს გიცნობთ თქვენ, ვინც ამას ყოველდღიური შრომით თქვენს თანაგუნდელებთან ერთად აშენებთ. 4 წელია ამ სფეროს სრულად ჩამოვშორდი. ახლა პოლიტიკაში ვარ და ერთი მიზანი მომძრავებს. ჩემმა ხუთვან შვილმა, ისევე როგორც ყველა თქვენგანი შვილებმა, თავისუფალ და დამოუკიდებელ საქართველოში იცხოვრონ. ჩვენ საბჭოთა კავშირი გვახსოვს და არავის გვინდა იქ დაბრუნება. ასევე ნათელია, რომ ეს რუსული კანონი, რომლის მიღება პირდაპირ სულა რუსეთისკენ, სრულად დაგვაშორებს ევროპას და ევროპულ პერსპექტივას. ამის შესახებ მკაფიოდ გაგვაფრთხილეს ამერიკიდან, ევროპის ყველა ტრიბუნიდან, თითქმის ყველა თქვენგანი შვილები ევროპაში იღებენ განათლებას, ყველა თქვენი ძირი თადი ბიზნეს კავშირი და პარტნიორი ევროპულია. ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მეორე მოსმენით მიღების ფონზე საქართველოს ეკონომიკა ფუნქციონირებას აგრძელებს, რადგან ქვეყანა მოგეხსენებად გაცილებით მეტია ვიდრე რომელიმე კანონი. საქართველოს ფინანსთა სამინისტრომ 85 მილიონი ლარის ღირებულების 5-წლიანი ობლიგაციები გაყიდა. როგორც საინვესტიციო ბანკ გალტენ ტაგარტის მიმოხილვაში ვკითხულობთ, სახელმწიფო ფასიან გაყალდებზე მოთხოვნა თითქმის ორჯერ უფრო მაღალი იყო ვიდრე წინა აუქციონზე და შესაბამისად საშუალო შეტანილი საპროცენტო განაკვეთი 8000%-ით განისასურა. შემდეგი აუქციონი მიმდინარე წლის 7 მაისს გამართება, სადაც 20 მილიონი ლარის ღირებულების 6-თვიანი სახაზინო ვალდებულებები და 40 მილიონი ლარის ღირებულების ობლიგაციები გაიყიდება. საერთო ჯამში კი წელს ფინანსთა სამინისტრო ამ გზით 1.5 მილიარდი ლარის შიდა ვალის აღებას გეგმავს. ფინეთთან უვიზო მიმოსვლის ასამოქმედებლად საჭირო პროცედურები დასრულდა. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ჩინეთის ელჩმა ქართულ მხარეს ოფიციალურად გადასცა ნოტა, რომელშიც გაწერილია, რომ მიმდინარე წლის 28 მაისიდან, ანუ ზუსტად ერთ თვეში, საქართველოს მოქალაქეები ჩინეთში ჩასვლას და ქვეყანაში ზედიზედ 30 დღის განმავლობაში გაჩერებას უვიზოდ შეძლებენ. აღნიშნული გადაწყვეტილება კი, როგორც იცით, ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული თანამშრომლობის პაკეტის ნაწილია, რომელიც ჯერ კიდევ გასულ წელს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის მმართველობის დროს ამოქმედდა. დროა საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავინაცვლოთ. ბოლო სავაჭრო სესია ამერიკული ინდექსებისთვის საკმაოდ პოზიტიური აღმოჩნდა, რადგანაც ზრდა საშუალოდ 1-1.5%-ის ფარგლებში იყო. საბედნიეროდ, მიმდინარე კვირის სავაჭრო სესია საკმაოდ კარგად იწყება და როგორც თავად ხედავთ, დამაკმაყოფილებელი კვარტალური შედეგების ფონზე Wall Street-ზე საკმაოდ პოზიტიური გავლენა აქვს ამ ყველაფერს. მაგალითად, ამერიკის 500 უმსხვილეს კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია 0.33%-ით არის გაზრდილი. Dow Jones-ის ინდუსტრიული ინდექსის შემთხვევაში მატება 0.31%-ია, ხოლო Nasdaq-ის ინდექსმა 0.27%-ით მოიმატა. თუ კი გასულ კვირას ინვესტორთა ყურადღების ცენტრში ძირითადად Microsoft-ი და Google-ი იყვნენ, რომლებმაც მინდა გითხრათ, რომ ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბებს ისეთი კარგი ფინანსური შედეგები დადეს. მიმდინარე კვირას
ახლა უკვე ინვესტორების ყურადღებას Apple და Amazon-ი მიიქცევენ მათთან მიმართებითაც. რა თქმა უნდა, ინვესტორებს საკმაოდ დიდი მოლოდინები აქვთ და ნახოთ თუ კი გაამართლებენ ტექნოლოგიური გიგანტები იმ საპასუხისმგებლო მისიას, რომელიც მათ აგისრიათ. მანამდე კი სანამ ამ შედეგებს გავიგებთ, ევროპასა და აზიას უნდა შევხედოთ, სადაც ვითარება აგრეთვე საკმაოდ პოზიტიურია. 600 უმსხვილეს კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია ევროკავშირის მასშტაბით 0.07%-ით არის გაზრდილი. Shanghai's Composite Index შემთხვევაში მატება არის 0.79%, ხოლო Nikkei's ინდექსი ზრდის მაჩვენებელ მას შეადგინა 0.81%, ამ შემთხვევაშიც პოზიტიურ ტენდენციას ხედავთ. აქვე რა თქმა უნდა ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტულ ქართულ კომპანიებსაც უნდა შევეხოთ, რომელთაც მინდაგეთრათ, რომ გასაკვირის განმავლობაში უბრალოდ ფენომენალური შედეგები ჰქონდათ. საქართველოს ბანკის ჯგუფის აქციების ღირებულება ლამის 11%-ით გაიზარდა, კაპიტალიზაციამ კი 2.615 მილიარდი სტერლინგი შეადგინა. ექვსთვეში მისი აქციები დაახლოებით 57%-ით არის გაზრდილი. საქართველოს კაპიტალის ღირებულებამ 621 მილიონი სტერლინგი შეადგინა, მატება 3%-ის ფარგლებშია, ხოლო ექვსთვიან პერიოდში საკმაოდ გვაქვს თითქმის 31%-იან ზრდასთან, ხოლო TBC-ის აქციების ღირებულება 12.5%-ით არის გაზრდილი. უბრალოდ კოლოსალური მატება გვაქვს. კაპიტალიზაცია კომპანიის შეადგენს 1.903 მილიარდ სტერლინგს. ექვსთვეში შედეგი არის 6.4%, რა თქმა უნდა ამ შემთხვევაშიც პოზიტიურ ტენდენციას ხედავთ. საფონდო ბირჟებიდან დროა გადავინაცვლოთ ენერგეტიკულ ბირჟაზე, სადაც არის კორექცია ნავთობთან მიმართებით. შემცირებული არის მისი ფასები. ბრენტის ფასი $88 ფარგლებში მერყეობს, WTI კი დაახლოებით $83 ივაჭრება. ამასობაში გაიზარდა რუსული ნავთობის ღირებულება, ბარელი ურალის ფასი, როგორც თავად ხედავთ, $81 შეადგენს, რაც ლამის 2.33%-ით გაზრდილი მაჩვენებელია, ხოლო ერთწლიან პერიოდში მატება აღწევს 36%-ს. რაც იმას ნიშნავს, რომ რუსული ნავთობი ყველაზე მეტად გაძვირებული ენერგო რესურსია. სხვა შორის, დაღმასვლა გვაქვს ბუნებრივი აირთა მიმართებით, დაახლოებით 6%-ით არის იგი გაიაფებული და ევროკავშირის მასშტაბით ღირებულება შეადგენს 26 ევროს მეგავატ-საათზე. აქვე რა თქმა უნდა ოქროსაც უნდა შევეხოთ, მისი ფასი არის მომატებული. $2,352 შეადგენს ოქროს ღირებულება, ერთვეში მატება 4%, ერთწლიან პერიოდში კი საკმაოდ გვაქვს ლამის 18%-იან ზრდასთან. აქვე რა თქმა უნდა კრიპტოინდუსტრიასაც უნდა შევეხოთ, კორექციას ხედავთ 2.5%-ის ფარგლებში. ინდუსტრიის საერთო შეფასება შეადგენს $2,310 მილიარდ. ბიტკოინის ფასი არის შემცირებული $72,800-მდე, ეთერეუმი კი $3,100-ად ივაჭრება, დაახლოებით საშუალოდ 1.5%-ის ფარგლებში არის კორექცია. კაპიტალიზაცია გვაქვს $1,237 მილიარდი, ეთერეუმის შემთხვევაში კი $186 მილიარდი. ბოლოს კი ეროვნულ ვალუტასაც უნდა შევეხოთ, რომელიც დღევანდელ სავაჭრო სესიაზე დოლართან მიმართებით გაუფასურდა, გასვლითმა კურსმა კი შეადგინა 2.78. ევროს გასვლითი კურსი 2.87-ია, ხოლო სტერლინგის გასვლითი კურსი 3.36-ს შეადგენს. ისტორიად ასეთი ვითარება გვაქვს ამ წუთებში საფონდო ბირჟებზე. ჩვენ კი საქმეს აღამოს სხვა მნიშვნელოვანი საკითხებით ვაგრძელებთ. როგორც გასული კვირის ბოლოს BMW-ისთვის გახდა ცნობილი, საქართველოში ოპერირებას იწყებს ამერიკული ბრენდი Uber-ი. ეს არის კომპანია, რომელმაც ფაქტობრივად შექმნა ის ინდუსტრია, რომელშიც ის დღეს ოპერირებს. მოგვიანებით, მას შემდეგ რაც ეს ინფორმაცია გავრცელდა, გაისმა გარკვეული კითხვები საზოგადოების მხრიდან. ჩვენ კი ჩავეძიეთ ამ კითხვებს, მოკლედ დღეს საქმე საღამოში ძალიან დეტალურად მოგიყვებით, თუ რა კომპანიას შემოყავს Uber-ი და საერთოდ როგორ გააგრძელებს ეს ბრენდი პოზიციონირებას და არსებობას საქართველოში, მას შემდეg რაც ძალიან მალე სავარაუდოდ მომდენო რამდენიმე კვირის განმავლობაში მისი ოფიციალური წარდგენაც გაიმართება. ასევე ირაკლი მოდებაძე შემოგვერთდება მოგვიანებით, რომელიც კონორ მაგრეგორის ახალ ბიზნეს წამოწყებაზე მოგვეყვება. მოგხსენებათ, ეს ათლეტი თავისი კარიერის ერთგვარი დასრულების შემდეგ საკმაოდ წარმატებულ ანტრეპრენიორად და ინვესტორად ჩამოყალიბდა, ამჯერად კი მას მორიგ მასშტაბურ და ამბიციურ პროექტთან აქვს საქმე. კი, ძალიან ორი ძალიან საინტერესო თემა ვახსენებთ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ბოლო პერიოდში სამწუხაროდ თავარ თემად კლავაც რჩება ეგრეთ წოდებული რუსული კანონი, რომელიც დღეს განიხილება საქართველოს პარლამენტში და რომელიც ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან მარერთხელ გახდა კრიტიკისაგან, რადგან ისინი ამბობენ, რომ ეს კანონი აშორებს საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. დღეს ვისაუბრებთ სწორედ ევროატლანტიკურის ევროს ნაწილზე და მოყვებით კანდიდატის სტატუსზე, თუ რას ნიშნავს ეს წოდება და რას აძლევს რეალურად ის საქართველოს.
14 დეკემბერს ევროკავშირმა ისტორიული მნიშვნელობის გადაწყვეტილება მიიღო და საქართველოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიანიჭა. ანუ დასტური იმისა, რომ მომავალში გარკვეული პირობების შესრულების შემთხვევაში საქართველო ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი გახდება. დაპირების გარდა კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მიღება წარმოადგენს ერთგვარ დაუწერელ ვალდებულებას და პასუხისმგებლობას, რომ ქვეყანა ეტაპობრივად უნდა მოერგოს ევროპულ სტანდარტებს. თავად ეს პროცესი იქამდე გაგრძელდება, სანამ ქვეყანა წევრობისთვის მზად არ იქნება. აი მაგალითად, კანდიდატის სტატუსი მეზობელ თურქეს 1999 წლიდან აქვს მიღებული, თუმცა პოლიტიკური ელიტის მხრიდან უმოქმედობის გამო ის ევროკავშირის წევრობასთან ახლოსაც კი არ არის. კანდიდატობიდან წევრობამდე გზა არა წლებზე და თვეებზე, არამედ ქმედით ნაბიჯებზე გადის. თუკი ქვეყანა ყველა პირობას დროულად შეასრულებს, ის ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი შესაძლოა ერთ წელიწადში გახდეს, მაგრამ თუ ის არაფერს იზამს, მაშინ კანდიდატის სტატუსი მას უშედეგოდ აწრეულები შეიძლება ჰქონდეს. აქვე შეიძლება გაგიჩნდეთ შეკითხვა, თუ რა არის კანდიდატის სტატუსი და რეალურად რას იძლევა იგი. ამ სტატუსის გაცემით ევროკავშირი აღიარებს, რომ ქვეყანას ნამდვილად აქვს ევროკავშირში გაწევრიანების ამბიცია და პოტენციალი, თუმცა ის ამისათვის ჯერ მზად არ არის. მაგრამ გარკვეული პირობების დაკმაყოფილების შემთხვევაში მას ექნება იმის უფლება, რომ ის ევროკავშირის ოფიციალურად წევრი გახდეს. მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის ევროკავშირის მხრიდან ქვეყნის პოლიტიკურად აღიარების უმაღლესი ფორმა, რომლის შემდეგ უკვე მხოლოდ წევრობა მოდის. გარდა პოლიტიკური აღიარებისა, კანდიდატის სტატუსი ევროკავშირის ფინანსურ რესურსებთან წვდომასაც იძლევა. ეს სტატუსი საქართველოს გზას უხსნის გაწევრიანების წინა ფინანსურ ინსტრუმენტზე IPA-ზე, რომლის ბიუჯეტიც 14 მილიარდ ევროს შეადგენს. ამ ინსტრუმენტზეა მიღმული ეკონომიკური და საინვესტიციო პროგრამა, რომელიც საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებიდან, ანუ EIB-დან, IMF-დან და EBRD-დან 30 მილიარდი ევროს მობილიზებას ითვალისწინებს. აგრეთვე კანდიდატ სახელმწიფოებს სამეზობლო განვითარების 19 მილიარდიანი ფონდიდან დაფინანსების მიღების საშუალებაც აქვთ, რაც ქვეყნის განვითარებას და ეკონომიკურ წინსვლას შეიძლება მოხმარდეს. გარდა ამისა, კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნებს წვდომა აქვთ ევროკავშირის საგანმანათლებლო პროგრამებზე, რომელთაგან საქართველოში მხოლოდ რამდენიმე მოქმედებს და ერთ-ერთია მაგალითად Erasmus Plus-ი. სადაც სამომავლო პერსპექტივებზე ვსაუბრობთ, იქვე ნაც უკვე გაწეული დახმარებაც უნდა გავიხსენოთ. 1992 წლიდან, ანუ საქართველოსა და ევროკავშირის შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარებიდან მოყოლებული, ევროკავშირი საქართველოს უდიდესი მხარდაჭერი და დონორია. წლების განმავლობაში ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის გამოყოფილი დახმარების საერთო მოცულობა 6 მილიარდ ლარს აღწევს. გარდა ამისა, ევროკავშირი ქვეყანას ცალკეული პროგრამებით, გრანტებით, შეღავათიანი საცხებითა და ფინანსური ინსტრუმენტებითაც ეხმარება. ამ ყველაფრის გათვალისწინებით თამამად შეიძლება ითქვას, რომ კანდიდატის სტატუსის მიღება ქვეყნისთვის დიდ გამარჯვებას წარმოადგენს, თუმცა ამ წარმატებამ არ უნდა მოგვატყუოს და განცხრომას არ უნდა მივეცეთ, რადგან ქართველი ხალხის მიზანი ევროკავშირის წევრობაა და არც კანდიდატობაზე სამუდამოდ გაჩერება. როგორც ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა არაერთხელ გვითხრეს, უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის მიღებით საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხი სულ მცირე გართულდება. აი სწორედ ამ თემას და ბიზნესზე მის შესაძლო გავლენას განიხილავს თელარი გელანტია დღევანდელ წერტილში. BMG-ის მთავარი რედაქტორის კითხვებს საქართველოს ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი გიორგი ქადაგიძე უპასუხებს. ბიზნესმა დუმილი დაარღვია. ბუნდოვანი, მაგრამ მაინც უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის უფრო მხარდამჭერი განცხადებების სერია, რომელიც გუშინ დაიწყო და დღესაც გრძელდება. რამდენად რთულია საქართველოში მსხვილი ბიზნესის კეთება, როგორია ბიზნესის ყოფა და რა მოუტანს ბიზნესმენებს და არამარტო მათ ნამდვილ თავისუფლებას. დღეს საღამოს 10:30-ზე საქართველოს ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი გიორგი ქადაგიძე წერტილში თელარა გელანტიასთან ერთად. საქართველოში ეგრეთ წოდებული რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციები უკვე ორ კვირაზე მეტია იმართება. განსაკუთრებით მასშტაბური კი გუშინ 28 აპრილს იყო აქცია, რომელიც არაერთი საერთაშორისო გამოცემის ყურადღების ეპიცენტრშიც აღმოჩნდა. ვიჟენერის გამოთვლებით რუსთაველის გამძირზე დაახლოებით 100,000 მოქალაქე იმყოფებოდა, რაც ჩვენი დღევანდელი დღის რიცხვია. უნდა აღინიშნოს, რომ ეს 100,000 ადამიანი ქვეყნის მთავარ გამძირზე საკუთარი ნებითა და სურვილით გამოვიდა, რათა სამშობლოს მომავალი დაეცვა და რუსულ კანონზე უბრალოდ უარი ეთქვა.
საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარება იზრდება. 2024 წლის პირველ სამთვეში ქვეყანამ 3 მილიარდ 690 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა, ანუ საქმე 2%-იან ზრდასთან გვაქვს. თუმცა საინტერესო ისაა, რომ წელს განსაკუთრებით გაიზარდა დამოკიდებულება ადგილობრივად გამომუშავებულ ელექტროენერგიაზე, ანუ ელექტროენერგიის იმპორტის შემცირდა. თუ კი 2023 წლის პირველ კვარტალში საქართველომ 600 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია შეიძინა, წელს აბაჩვენებელმა 98 მილიონი კილოვატ-საათი საათი შეადგინა, ანუ სახეზეა 27%-იანი კლება. საინტერესოა, რომ ადგილობრივი წარმოების ზრდის პარალელურად მიმდინარე წელს შემცირდა ელექტროენერგიის ტრანზიტი თურქეთის მიმართულებით, რაც თავისწინ თურქეთში ადგილობრივი გენერაციის ზრდას უკავშირდება. თუ 2023 წლის პირველ კვარტალში საქართველოს ენერგეტიკულმა ქსელმა აზერბაიჯანიდან თურქეთში 1,190 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გაატარა, წელს ტრანზიტის სახით გაშვებული ენერგია სულ რაღაც 302 მილიონი კილოვატ-საათი იყო, რაც 75%-იან კლებას წარმოადგენს. ელექტროენერგიის ადგილობრივი წარმოების მიმართულებით მნიშვნელოვანი როლი ტრადიციულად ჰიდროელექტროსადგურებმა ითამაშეს, რაც სხვა ფაქტორებთან ერთად უხვინალექით იყო განპირობებული. თუ 2023 წლის პირველ კვარტალში საქართველოს ესებმა 1.5 მილიარდი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გამოიმუშავეს, 2024 წლის პირველ კვარტალში ამ მოცულობამ 2 მილიარდ 140 მილიონი კილოვატ-საათი შეადგინა, ანუ 41%-ით მეტი. ამ რიცხვის უდიდესი ნაწილი ცხადია ენგურხეზე მოდის, რომელმაც გამომუშავება 86%-ით გაზარდა. ჰესების გამომუშავების ზრდის ფონზე შემცირდა მოთხოვნა ენერგიის კიდევ ერთ წყაროზე, თფო ელექტროსადგურებზე. მიმდინარე წლის პირველ კვარტალში თფო სადგურებმა მხოლოდ 1,60 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გამოიმუშავეს, ანუ საქმე 26%-იან კლებასთან გვაქვს. როგორც ახლა გითხარით, ელექტროენერგიის მოხმარებამ ქვეყანაში 2%-ით იმატა, რაც ბუნებრივია აჩენს კითხვას, თუ რომელი სუბიექტები მოიხმარენ ყველაზე დიდი მოცულობით დენს. ამ საკითხით BMG დაინტერესდა და როგორც აღმოჩნდა, ყველაზე მეტი, კერძოდ მილიარდი კილოვატ-საათი ელექტროენერგია ენერგოპრო ჯორჯიას აბონენტებმა მოიხმარეს. თელასის აბონენტებზე 830 მილიონი კილოვატ-საათი მოდის, როცა აფხაზეთის მოხმარებამ 827 მილიონი შეადგინა, ანუ გამოდის, რომ აფხაზეთში უფრო მეტ ელექტროენერგიას მოიხმარენ, ვიდრე დედაქალაქში. რაც ავარო დოტ კრიპტოვალუტების მაინერების გამოყენებასთან არის დაკავშირებული. ენერგეტიკის სტატისტიკაში ის მსხვილი კორპორაციებიც არიან წარმოდგენილი, რომლებიც საქართველოში ყველაზე მეტ ელექტროენერგიას მოიხმარენ. 2024 წლის პირველ კვარტალში ამ კომპანიებმა ჯამურად 702 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარეს, რაც მცირე დით კერძოდ 3%-ით ნაკლებია ვიდრე შაშანი. კომპანიებს შორის ყველაზე მეტ ელექტროენერგიას წელსაც ჯორჯიან მანგანეზი მოიხმარდა. ამ აჩვენებელმა 27 მილიონი კილოვატ-საათი შეადგინა. ელექტროენერგიის მსხვილ მოხმარებლებს შორის ასევე ვხედავთ რუსთავის აზოტს, Georgian Water and Powers, საქართველოს რკინიგზას და რუსთავის ფოლადს. ყაზახური სასუქის გადაზიდვის დაწყების შემდეგ ბათუმის პორტში მშრალი ტვირთების მოცულობა გაიზარდა. პორტის მმართველი კომპანიის ყასტრანს ოილის მონაცემებით 2024 წლის პირველ კვარტალში ბათუმის საზღვაო ნავსადგურით 6012 ტონა ყაზახური ამონიუმის ნიტრატი გადაიზიდა, ხოლო წლის ბოლომდე ამ მაჩვენებლის 50000 ტონამდე გაზრდა არის ნავარაუდევი. საერთო ჯამში პირველ კვარტალში გაზრდილია ბათუმის ნავსადგურის მშრალი ტვირთების ტერმინალის ტვირთბრუნვაც. ამ მაჩვენებელმა 425000 ტონა შეადგინა, რაც 4%-ით მეტია ვიდრე შარშანი. გასულ უქმეებზე საქართველოს ხელოვნური ინტელექტის ასოციაციამ თბილისში საერთაშორისო კონფერენციას უმასპინძლა, რომელზეც ადგილობრივმა და მოწვეულმა უცხოელმა გამომსვლელებმა ქართული ენის მოდელების განვითარების საჭიროებაზე და ამ მხრივ არსებულ პროგრესზე ისაუბრეს. შეხვედრაზე საერთაშორისო გამოცდილება და იმ გამოწვევების გადაჭრის გზები მიმოიხილეს, რომლის წინაშეც ქართული ენის მოდელებზე მომუშავე მკვლევარები დგანან. ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ამ მიმართულებით ფიქსირდება, როგორც ისეთ, ისაა, რომ ქართული მცირე ციფრული რესურსების მქონე ენა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ენაზე არ არსებობს დიდი მოცულობით ციფრული მონაცემები, მათ შორის ინტერნეტში, რაც ხარისხიანი AI-ის ენობრივი მოდელების შექმნას ართულებს. ეს ტარდება მცირე რესურსიანი, ანუ პატარა ენების AI მოდელების განვითარების შესახებ საერთაშორისო კონფერენცია და ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქართულად დავიწყოთ ხელოვნური ინტელექტის შექმნას პროცესი, უბრალოდ გავააქტიუროთ ეს პროცესი, მიმდინარეობს, მაგრამ სამეცნიერო დისკუსიის გაძლიერებით ამ პროცესს კიდევ უფრო ავაჩქარებთ, რაც საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყნისთვის, ეკონომიკისთვის, სოციალური განვითარებისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობის იქნება მომავალ წლებში. ორიენტირებულები ვართ კვლევაზე, ვიკვლევთ, რას აკეთებენ ამ მიმართულებით სხვა ქვეყნები. ინგლისურ ენაში თვითონ ახდება, იმიტომ რომ თვითონ ინგლისურ ენაშივე არის პრობლემა, არ უნდათ ინგლისურშიც და დასავლურ ქვეყნებში, ამერიკაში, არ უნდათ რომ
მხოლოდ რამდენიმე კომპანიის ხელში იყოს ეს ხელოვნური ინტელექტი და შესაბამისად ცდილობს ბევრი კომპანია, მათ შორის ძალიან დიდი კომპანიებიც, რომ შექმნან ღია რეცეპტები, ღია დატა და ღია მოდელები იმისთვის, რომ ეს ტექნოლოგია უფრო ფართოდ გავრცელდეს. ამ შემთხვევაში ჩვენ მათ საქმესაც ვიკვლევთ, ცდილობთ, რომ რეპლიკაცია გავაკეთოთ და რაც შეიძლება ცოტა რესურსით, რაც გაგვაჩნია, ეს რესურსი არის თვითონ მონაცემები, რესურსი არის თვითონ გამოთვლითი სიმძლავრეები, ის სერვერები, რაც ჩვენ არ გვაქვს, განსხვავებით მეტასგან, Google-ისგან და OpenAI-ისგან. და ვცდილობთ რაღაცნაირად ესე გამოვიყენოთ ის გაკეთებული საქმე უკვე, რაც გაკეთებულა ამერიკაში და ინგლისურ ენაზე, იმისთვის რომ დავაწიოთ, ასე ვთქვათ, ქართული ენა. ქართული ტექნოლოგიური სტარტაპი Arena Games-ი კრიპტოინდუსტრიის კვლევითი ორგანიზაციის CryptoRank-ის ყველაზე პოპულარული აპლიკაციების სამეულში მოხვდა. აღნიშნული რეიტინგი კრიპტოპროექტების აქტიური მომხმარებლების რაოდენობის მიხედვით არის შედგენილი და სამეულში ადგილი ლინიას ბლოკჩეინზე გაშვებულმა Arena Games-მა სწორედ ბოლო 30-დღიან პერიოდში 870,000 აქტიური მომხმარებელი დაიკავა. შეგახსენებთ, რომ Web3 სფეროში Arena Games-ი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქართული სტარტაპია, რომელიც მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო სტარტაპ აქსელერატორის ნიული 500 გლობალის ქართული პროგრამის 500 ჯორჯიას კურს დამთავრებული და ჯიტას 150,000 ლარიანი თანადაფინანსების გრანტის მფლობელია. როგორც რამდენიმე დღის წინ BMG-სთვის გახდა ცნობილი, ტაქსის გამოძახების მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი პლატფორმა, ამერიკული Uber-ი საქართველოს ბაზარზე შემოდის. კონკრეტულად როდის გაიშვება Uber-ის სერვისი საქართველოში ამ ეტაპზე უცნობია, მაგრამ BMG-ს ინფორმაციით აპლიკაციის გამოყენებას მომხმარებლები რამდენიმე კვირის შუალედში შეძლებენ. აღნიშნულ სიახლეს საზოგადოების არაერთგვაროვანი რეაქცია მოყვა, ხოლო ამერიკული ბრენდის ქართული ბენეფიციარის ვინაობასთან დაკავშირებით კითხვები გაჩნდა. ამ საკითხით BMG დაინტერესდა და როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, ამერიკული ბრენდი საქართველოში ოპერირებას Yandex-ის ტაქსების გამოძახების სერვისის ბაზაზე იწყებს. გიორგი, როგორ მივდივართ ამ დასკვნამდე და რა არის ის ძირითადი მიგნებები, რომლებიც იმ კვლევიდან გამოჩნდა, რომელსაც უკვე რამდენიმე დღეა წარმოება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით? კი, კვლევა საკმაოდ რთული გასახორციელებელი იყო, მაგრამ თან არის რთული, რადგან Yandex-ი არის საჯარო კომპანია, რომელიც ასაჯაროა. საკმაოდ გამჭვირვალე. კი, საკმაოდ გამჭვირვალე და ყველა ინფორმაცია, რომელიც შესახებას დღეს მოყვებით მაყურებელს, პრინციპში არის ძალიან მარტივად ხელმისაწვდომი ინტერნეტში. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ იმით, რომ აპლიკაცია Uber-ის, Uber Georgia, რომელიც უკვე ხელმისაწვდომია ტელეფონებზე, და აპლიკაცია Yandex Go, რომელსაც ქართველი მომხმარებელი უკვე წლებია იყენებს, ამ აპლიკაციებში, ისევე როგორც ნებისმიერ სხვა აპლიკაციაში, არის მოცემული კონტრაქტი, რომელიც ფორმდება მომხმარებელსა და კომპანიას შორის. ეს ჩვეულებრივი პროცესია. ამ კონტრაქტის ნახვის საფუძველზე აღმოაჩინეს, რომ ორივე კონტრაქტში, ანუ ორივე სხვადასხვა ბრენდის საფუძრებაში არსებულ აპლიკაციაში მითითებულია ერთი და იგივე კომპანია. ეს კომპანია არის ŠPS Right Tech Georgia. ეს კომპანია არის დაფუძნებული 2022 წელს საქართველოში და მისი მფლობელი თავის დროზე იყო Maple Leaf United-ი, იგივე MLU, ეს არის ნიდერლანდური კომპანია. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ 2024 წელს შეიცვალა ამ კომპანიას მფლობელი და ის გახდა დუბაიში, არაბთა გაერთიანებულ ამირებში რეგისტრირებული YE Holding Limited-ი. მაგრამ ამ კომპანიას რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით. თავად საქმე ის არის, რომ მოკლედ 2022 წელს გამოჩნდა ეს კომპანია საქართველოში, მაგრამ თავად MLU-ს შექმნის, ანუ ამ კომპანიის ყოფილი მფლობელის შექმნის ისტორია უკავშირდება 2018 წელს, როცა შეიქმნა ერთობლივი საწარმო ამერიკულ Uber-სა და რუსულ Yandex-ს შორის, რომლითაც თავის დროზე კომპანიები შეთანხმდნენ, რომ რუსეთში, საქართველოში, ყაზახეთში და კიდევ რამდენიმე ქვეყანაში ერთობლივად გააგრძელებდნენ ოპერირებას. თავად ეს ფაქტი გასაგები და მარტივი აღქმადია, რადგან Yandex-ი არის პირდაპირი კონკურენტი ამ შემთხვევაში ტაქსების სერვისის Uber-ის და Yandex-ს აქვს დაახლოებით ის, რაც აქვს Google-ს ამერიკაში. შესაბამისად, Yandex-თან კონკურენციაში შესვლა ამერიკულ Uber-ს ძალიან გაუჭირდებოდა და შესაბამისად გადაწყვეტეს ის, რომ შეექმნათ ერთობლივი საწარმო, რომლითაც აწარმოებდნენ ბიზნეს სწორედ DST-ს ქვეყნებში, რომ ვთქვათ დაახლოებით, ასე რომ განვაზოგადოთ, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს DST-ში ოფიციალურად არ შედის. თავის დროზე და თან ეს ის დროა, როცა ჯერ კიდევ Yandex-ი ივაჭრება Nasdaq-ის აფონდო ბირჟაზე, თან Yandex-ი არის ნიდერლანდებში დაფუძნებული კომპანია, ესეც უნდა აუცილებლად ვახსენოთ, თავის დროზე ის ხადია რუსეთში დაფუძნდა, მაგრამ მოგვიანებით მისი სათავო, ანუ ჰოლდინგური კომპანია დაფუძნებული იყო ნიდერლანდებში.
თან ეს ის დრო როცა Uber-იც კი არ არის ჯერ დაფუ IPO არ შემდგარა, რადგან 2019 წელს შედგა Uber-ის IPO, ანუ Uber-იც ჯერ კიდევ კერძო კომპანია არის ამ პერიოდში. მოკლედ ამ ერთობლივ საწარმოში მოხდა ისე, რომ დაახლოებით 60%-იანი წილი ჰქონდა Yandex-ს, დაახლოებით 40%-იანი წილი ჰქონდა უშუალოდ Uber-ს, მაგრამ მოგვიანებით მოხდა რესტრუქტურიზაცია. სანამ რესტრუქტურიზაცია მოხდებოდა, ცხადე ვითარდებოდა კომპანია, რამდენიმე მსგავსი სერვისის მიმწოდებელი შეისყიდა ამ ერთობლივმა საწარმომ რუსეთის ტერიტორიაზე, გაიზარდა და ასე შემდეგ, მაგრამ მოგვიანებით მოხდა რესტრუქტურიზაცია. რესტრუქტურიზაციის შედეგად Yandex-ამ გამოიწყიდა გარკვეული ბიზნესები ამ ერთობლივი საწარმოსგან, მათ შორის იყო საკვების მიტანის, თვითმართვადი ავტომობილების ტექნოლოგიის და კიდევ რამდენიმე სხვა ასეთი ბიზნესი, რომლის შედეგად საბოლოო ჯამში მოხდა ისე, რომ კომპანიის 71%-იანი წილი მოხდა Yandex-ის ხელში და დარჩა 29%-იანი წილი Uber-ის ხელში. Uber-ი არის ამერიკული კომპანია ჯერ კიდევ. მოგვიანებით ამ დოკუმენტში გაიწერა პირობა, რომლის თანახმად Yandex-ს შეეძლო გარკვეული დროის განმავლობაში კონკრეტულ ფიქსირებულ თანხად შეესყიდა დარჩენილი 29%-იანი წილი. თავის დროზე მითითებული იყო 2023 წლის აგვისტო ამ თარიღად და თუ კი ეს ტრანზაქცია მოხდებოდა, მაშინ Yandex-ი შეისყიდიდა ამ დარჩენილ წილს დაახლოებით 2 მილიარდ დოლარად. კონკრეტული თანხა იყო 1.1 მილიარდ დოლარიდან 2 მილიარდ დოლარამდე. მაგრამ მოგვიანებით მოხდა ომი და ნუ მოგლედ ამ შემდეგ რა თქმა უნდა უკვე შეთანხმების პირობები ერთგვარად გადაიხედა, რადგანაც ის გეოპოლიტიკური ვითარება უკვე პლანეტაზე აღარ იყო, რასაც თავდაპირველად ისინი შეთანხმდნენ. ცხადია. და თან გამდინარე იქიდან, რომ რუსული ფესვები ჰქონდა Yandex-ს, ძალიან ბევრი რამ შეიცვალა კომპანიასთან დამსახურებით. კი, თავის დროზე კომპანიის დამფუძნებელიც ანდრეი ვოლოჟი დასანქცირდა, დღეს მას სანქციები აღარ აქვს. ის ერთ-ერთ სუფთა, ეგრეთ წოდებულ სუფთა ბიზნესმენად ითვლება რუსეთისთვის, მაგრამ დღეს მას სანქციები არ აქვს. და მილნერისთან მსგავსი წარმოშობის. ასე არის უბრალოდ, ის უფრო ტექნოლოგიური ანტერპრენიორი არის ვიდრე ოლიგარქი. თუმცა ერთი დეტალი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის ის, რომ იმ თავდაპირველ შეთანხმებაში გაწერილი იყო, რომ იმ შემთხვევაში თუ კი Yandex-ი გამოისყიდდა ამ წელს Uber-ისგან, მაშინ ის მიიღებდა უფლებას, რომ 2030 წლის აგვისტოს ჩათვლით, 2030 წლის ჩათვლით შეძლებდა აი ამ ზემოხსენებულ ქვეყნებში, სადაც ეს კომპანია ოპერირებდა, გამოიყენებინა Uber-ის ბრენდი. ეს დეტალი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მას დაუბრუნდებით კიდევ რამდენიმე წუთში. მას შემდეგ განიცადა რესტრუქტურიზაცია ყველაფერი საბოლოო ჯამში. Yandex-მა გამოიცხადა Uber-ის წილი, შესაბამისად ცოტ მიიღო უფლება იმისა, რომ ზემოხსენებულ ქვეყნებში აწარმოოს Uber-ის ბრენდის ქვეშ საკუთარი არსებობა. ცხადია, მოკლედ საბოლოო ჯამში მივდივართ დასკვნამდე, რომ ის Yandex-ი, რომელიც დღეს მართავს Uber-ის ბრენდს და მათ შორის Yandex-ის ბრენდს საქართველოში, არის რუსული წარმომავლობის კომპანია, რადგან საბოლოო ჯამში Yandex-იც კი გაიყიდა, ნუ ის ნიდერლანდური კომპანია, რომელიც იყო თავის დროს Yandex-ი, გარკვეულწილად გაიყო, რუსული ბიზნესი გავიდა ამ პრიზმიდან და ის შეიძინა კონსორციუმმა ინვესტორებისა დაახლოებით 5 მილიარდ დოლარად. ამ ინვესტორებს შორის შედის როგორც Lukoil-ის ერთ-ერთი საინვესტიციო ფონდი, ასევე რამდენიმე რუსი ბიზნესმენი და მათ შორის ქართული წარმომავლობის ბიზნესმენი ალექსანდრე ჩაჩავა, რომლის შესახებ მაინც ბევრი ინფორმაცია არ არის ცნობილი და დღეს სწორედ ისინი მართავენ ამ ბიზნეს საქართველოში და სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენ ეს ინფორმაცია დაგვიდასტურა უშუალოდ ნიდერლანდულმა ნაწილმა, რომელიც ამ ბიზნესთან არის გასული. თუმცა ამ ყველა ამ პერიოდში ცხადია მივიღეთ განცხადება უკვე Uber Georgia-სგან, ანუ RideTech Georgia-სგან, რომელიც წარმოადგენს ამ კომპანიას. ისინი ადასტურებენ, რომ სწორედ ეს კომპანია მართავს ორივე ბრენდს და ისინი ადასტურებენ, რომ მათ აქვთ ამის უფლება, მაგრამ აცხადებენ იმასაც, რომ Uber-ი განვითარების სხვა სტრატეგიას აერჩევს, უფრო პრემიალურ სეგმენტზე ფოკუსირდება, ხოლო Yandex-ი დარჩება ისევე ისეთივე ბიზნესად, როგორცაც არის, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში დასკვნა არის ის, რომ Uber-ი როგორც ბრენდი ცალსახად შემოდის საქართველოში, მაგრამ მისი ოპერატორი იქნება Yandex-ი, რომელიც თავის წილ არის საბოლოო ბენეფიციარები პირდაპირ თუ ირებად უკავშირდებიან რუსეთის ფედერაციას. მოკლედ ასეთი არის ეს ისტორია. ჩვენ კი საქმეს აღმოს გავაგრძელებ ზუსტად ერთ წუთში, არანაკლებ საინტერესო და მნიშვნელოვანი საერთაშორისო სიახლეებით. ორმა ის პარლამენტში საგარეო საქმეთა მინისტრს მოუსმენენ, როგორც ბიუროს ხდომაზე პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა განაცხადა, ილია დარჩიაშვილს პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატში მიიღებენ. ლაშა პაპაშვილმა ჰეშბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის პოსტი დაიკავა. ამ თანამდებობაზე მან ნანა ქებურია ჩაანაცვლა, შესაბამისი ცვლილება ბიზნესის რეესტრში უკვე აისახა. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა მეორე მოსმენით მხარი დაუჭირა ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის შესახებ კანონში ცვლილებას. საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილის მირზა გელაშვილის განმარტებით, კანონპროექტის მიღებით გადაიდგმება კიდევ ერთი ნაბიჯი საქართველოში ანგარიშგება აუდიტის რეფორმის განხორციელების კუთხით.
სახელმწიფო ბიუჯეტიდან თავდაცვის სამინისტროს დაფინანსება ყოველწლიურად 1 მილიარდ ლარზე მეტია, თუმცა ბოლო 10 წლის განმავლობაში უწყების დაფინანსება სხვა სამინისტროების დაფინანსების ტემპთან შედარებით უფრო ნაკლებად გაიზარდა. უშუალოდ თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი ბოლო 10 წლიან პერიოდში 18% არის გაზრდილი. საერთაშორისო ამბებით ვაგრძელებთ საქმიან საღამოს და პირველი სიახლე უკავშირდება არც მეტი არც ნაკლები OpenAI-ის კომპანიას, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი ბოლო დროს, რადგან ლამის დღე არ გადის უკვე, რომ Sam Altman-ის და უკვე Satya Nadella-ს პრინციპში კომპანიაზე არ ვისაუბროთ ამათუიმ ჭრილში. ხშირად ვსაუბრობთ ჩვენ ახალ ტექნოლოგიაზე, რომლებსაც ეს კომპანია ქმნის, იქნება ეს Sora თუ ChatGPT თუ სხვა მსგავსი ტექნოლოგიები, მაგრამ იშვიათად ვსაუბრობთ შედარებით, იშვიათად იმ სასამართლო დავებზე, რომლებიც კომპანიის გარშემო არსებობს. მაგრამ სანამ სასამართლო დავებზე გადავალთ, უნდა ვთქვათ, რომ Financial Times-მა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ფინანსური, ეკონომიკური და ბიზნეს გამოცემა არის პლანეტაზე, ძალიან საინტერესო ლიცენზირების ხელშეკრულება გააფორმა OpenAI-სთან, რომელიც ცხადია ორივე მხარესთვის არის ურთიერთ სასარგებლო. რას მიიღებს OpenAI? OpenAI მიიღებს ცდომას, სულიმიტო ცდომას Financial Times-ის მიერ მომზადებულ მასალებზე, რომლებსაც ხელოვნური ინტელექტი გამოიყენებს იმისთვის, რომ შეისწავლოს თუ რა ხდება მსოფლიოში, გამოიტანოს დასკვნები და მარტივად რომ ვთქვათ, გამოსაკვებად ჭირდებათ ხელოვნური ინტელექტის. თუმცა, საბჭოთა ამისა Financial Times-ი მიიღებს ერთი რომ სრულ ცდომას OpenAI-ის სხვადასხვა პროდუქტებზე, რომლებსაც მისი თანამშრომლები გამოიყენებენ, როგორც სტატიების დასაწერად, ასევე ძალიან ბევრი სხვა მიმართულებით, ასევე ის იქნება ერთ-ერთი კომპანია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან წილს შეიტანს და როლს შეიტანს ხელოვნური ინტელექტის განვითარების მიმართულებით. თუმცა თუ Financial Times-თან მორიგდა გარკვეულწილად OpenAI, არიან კომპანიები, მაგალითად New York Times-ი, ერთ-ერთი ყველაზე ასევე ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი გამოცემა, რომელსაც აქვს სასამართლო დავა Microsoft-ისა და OpenAI-ის წინააღმდეგ, რადგან ის ამბობს, რომ ის ინფორმაცია, რომელსაც ეფუძნებოდა თავის დროზე OpenAI-ის ერთ-ერთი ყველაზე პირველი მონაცემები იყო აღებული, ან მარტივად რომ ვთქვათ, მოპარული Financial Times-ი, უბრალოდ New York Times-ისა და სხვა გამოცემების ვებგვერდებიდან, არალეგალურად მათ ამის ნებართვა არ ქონდათ და სწორედ დავაც ამას უკავშირდება. ანუ ინტელექტუალური ორი საკუთრების დაცვა ხელოვნური ინტელექტთან მიმართებით განსაკუთრებით სრულია, რადგანაც AI რეალურად ინფორმაციას იპარავს არაერთი, არამედ ასობით წყარო და ნერდროულად და შესაბამისად აგენერირებს პასუხებს. კიდევ ერთი კომპანია, რომელიც ამ მიმართულებით იღწვის, ეს არის Google-ი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ორი ყველაზე მსხვილი მოთამაშე ამჟამად AI-ის მიმართულებით არის Microsoft-ი და Google-ი და Google-საც რა თქმა უნდა სჭირდება ბევრი რამ და მათ შორის ერთ-ერთი არის data center-ები, რათა ეს ხელოვნური ინტელექტი გამოკვებოს როგორც ინფორმაციით, ინფორმაცია Google-ს არ აკლია, მაგრამ აკლია კომპიუტერული სიმძლავრე. სწორედ ამიტომაც კომპანია გეგმავს 3 მილიარდი დოლარის ინვესტიციის განხორციელებას ვირჯინიასა და ინდიანა შტატებში, რათა იქ ააშენოს შესაბამისი მოცულობის data center-ები. ამ data center-ებში რა თქმა უნდა განთავსდება სავარაუდოდ Nvidia-ს მიერ წარმოებული კომპიუტერული ჩიპები, რომლებიც საბოლოო ჯამში გამოყვებავენ ისევ ხელოვნურ ინტელექტს ამ შემთხვევაში Gemini-ს, რომელიც Google-ის ფლაგმანური პროდუქტია და რომლის დახმარებითაც, როგორც Sundar Pichai ამბობს, კომპანია განვითარების ახალ ეპოქაში გადავა და ისეთივე რევოლუციას მოახდენს, როგორც ერთდროს თავად ბაზარზე Google-ის საძიებო სისტემის გამოჩენა მოახდინა. კიდევ ერთი კომპანია, რომელიც მედიის ყურადღების ცენტრში მოხვდა და ხვდება ბოლო დროს, არის TikTok-ი, რომლის მფლობელი არის ჩინური ByteDance-ი, ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული სტარტაპი პლანეტაზე, რომელიც პირდაპირ თუ ირება დაკავშირებულია ჩინეთის კომუნისტურ პარტიასთან და სწორედ ეს კავშირი და ის, რომ ჩინეთში აქვს სერვერები ამ კომპანიას და ასე შემდეგ, პირდაპირ თუ ირებათ არის მენეჯმენტში ჩინური წარმოშობის. კი, მიუხედავად იმისა, რომ კომპანიის დირექტორი არის, როგორც თავადაც ხადებს, სინგაპურელი და დაიბადა და გაიზარდა სინგაპურში, მიუხედავად ამისა, ეს არგუმენტები, რომლებიც არაერთხელ წარადგინა როგორც თავად მან, ასევე TikTok-მა სენატორების და კონგრესმენების წინაშე ამერიკის შეერთებულ შტატებში, როგორც ჩანს, არ აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ კონგრესმენები და სენატორები გადაერწმუნებინა კომპანიას, რომ არ მიეღოთ ის ძალიან გახმაურებული და ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომლითაც შეიძლება ითქვას, რომ TikTok-ი არის აგრძელვის პირას, თუ კი TikTok-ი, ან ჩინური ByteDance-ი არ გაყიდის მის ამერიკულ ბიზნესს, რომელიმე ამერიკულ კომპანიას. შესაბამისად, ეს გადაწყვეტილება უკვე მიღებულია, ან პრეზიდენტ ჯო ბაიდენის ხელმოწერას აქვს მას, მაგრამ როგორც ჩანს, ByteDance-ი არ ეთანხმება ამ გადაწყვეტილებას და ეხმაურება მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას, თითქოს ის უკვე
ეძებს კომპანიას, რომელიც შეიცვლის ბაიდენსის ან TikTok-ის ამერიკულ აქტივებს. როგორც კომპანიაში ამბობენ, ეს ასე არ არის, კომპანია არაფერს არ გეკავს, რადგან ის გადაწყვეტილება, რომელიც ჯერ საკანონმდებლო ორგანოში მიიღეს, შემდეგ კი პრეზიდენტმა ბაიდენმა დაადასტურა, მათი შეფასებით არის უსაფუძვლო და მოკლედ ისინი ექვემდებარება გასაჩივრებას. კი, ექვემდებარება გასაჩივრებას და ისინი მას აუცილებლად გაასაჩივრებენ. ნახოთ, რა შედეგს მიიღებს ეს განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ნოემბერში არის დაგეგმილი არჩევნები, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პოლარიზებული არჩევნები არის ბოლო წლების და სადაც ერთმანეთს დაუპირისპირდებიან ძალიან დიდი ალბათობით პრეზიდენტი ჯო ბაიდენი და ამერიკის შეერთებულ შტატების ყოფილი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი. ნამდვილად, საკმაოდ საინტერესო შემთხვევა ეს თავისი არსით, რომელიც რა თქმა უნდა ბევრი ადამიანისთვის სიხარულის მომგვრელი ნამდვილად არ ყოფილა, რადგანაც TikTok-მა ცოტა არ იყოს და მთელი ინფლუენსერ მარკეტინგის ინდუსტრია შექმნა ფაქტობრივად ერთ წელში. ეს ინდუსტრია კი ახლა უკვე ან დაღუპვის პირას არის, ან ისინი უბრალოდ ადგებიან და გადაბარგდებიან მეტას პლატფორმებზე და ერთ-ერთი ადამიანი, ვისაც ეს ყველაზე მეტად უხარი, ალბათ სწორედ მარკ ზუკერბერგია. აქვე კიდევ ერთ მეწარმეზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც დღეს ძალიან ბედნიერია, ეს არის ილონ მასკი და მისი ერთ-ერთი კომპანია, რომელიც არის Tesla, დაწერებული რომ ყველა კარგად იცის. დღეს გახდა ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტის მიმღები კომპანია. ეს დოკუმენტი მან მიიღო ჩინეთის მარეგულირებელი ორგანოსგან და ჩინეთის მარეგულირებელმა მარტივად რომ თქვათ Tesla-ს მისცა ავტოპილოტის სრულად ათვისებისა და გამოყენების უფლება. აქამდე ეს აკრძალული იყო, რადგანაც მიაჩნდათ მარეგულირებლებს, რომ ელექტრომობილებში ჩამონტაჟებული ავტოპილოტის სისტემა ვერ უზრუნველყოფდა სათანადოდ უსაფრთხოების სტანდარტების დაცვას, თუმცა ახლა უკვე ისინი ამბობენ, რომ Tesla მზად არის ამ ტექნოლოგიის გზებზე გამოსაყენებლად და სწორედ ამიტომაც მას შეუძლია ეს სერვისი ბოლომდე დანერგოს ქვეყანაში. თავისი არსით ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია Tesla-ს ინვესტორებისთვის, რადგანაც ჩინეთის ბაზარი Tesla-სთვის არის ცოტა რიყოს და საშუალო და მაღალ შემოსავლიანი ბაზარი, რადგანაც, ну, რა თქმა უნდა, ფასით Tesla ვერავის ვერაჯობებს ჩინეთში, მაგრამ ტექნოლოგიურობით კიდევ შეუძლია მას კონკურენციის გაწევა და ავტოპილოტი არის ის თავარი კოზირი რეალურად, რომელიც Tesla-ს ჰქონდა წლების განმავლობაში, რადგან Tesla-ზე უკეთესი ელექტრომობილის გაკეთება ბევრ კომპანიას შეუძლია, თუმცა Tesla-ზე უკეთესი ავტოპილოტის შექმნა ამდენად რთულია, ახლა კი შეუძლია მან რომ ეს ავტოპილოტი სრულად და ბედნიერად გაყიდოს ჩინეთის ბაზარზე, სწორედ ამიტომაც Tesla-ს აქციების ღირებულება ამავის გავრცელებიდან რამდენიმე წუთში ლამის 10%-ით გაიზარდა. და ამის თავი განმაპირობებელი ფაქტორიც არის, რომ Tesla არის თავისი არსით ხელოვნური ინტელექტის კომპანია, მაგრამ ამასთან ძალიან ხშირად ილონ მასკი ყიდის ისეთ პროდუქტებს, რომლებიც ძალიან მოულოდნელია, კვადროციკლის არ იყოს, ან მაგალითად ლუდის თუ ტეკილის, რომლის გაყიდვაც არაერთხელ უცდია Tesla-ს ბრენდის ქვეშ. ცხადია Tesla-ს ბრენდის ქვეშ. სასმელების გახსენებაზე უნდა მოყვეთ ღვინის ამბავიც, რომელიც ძალიან რთულ დღეშია გლობალურად, რადგან ვიცი ჩვენ რომ საქმე გვაქვს გლობალურ დათბობასთან, ხოლო თავად გლობალური დათბობა გამოიხატება ძალიან ბევრნაირად სოფლიოს გარშემო, გააჩნია რა ადგილს აღიღებს და რა პერიოდს მიმოვიხილავთ, არის ზოგადად ამინდის ექსტრემალური პირობები, შეიძლება იყოს გვალვა, შეიძლება იყოს ხანძარი, ზოგიერთ ადგილას გვალვის გამო შეიძლება იყოს ხარიშხალი, წყალდიდობა და ასე შემდეგ. ანუ თავარი ფაქტორი ის არის, რომ ბუნება ისვლება ისე, როგორც ის არასდროს შეცვლილა და თან ეს ყველაფერი არის ძალიან რთულად პროგნოზირებადი ზირებადი და ეს იწვევს ძალიან ბევრ რამეს, მათ შორის კაკაოს ისტორიულ გაძვირებას, ასევე იმას, რომ ღვინის მოსავალი ევროკავშირში და საერთოდ ევროპის ფარგლებში არის ისტორიულად შემცირებული, ერთ-ერთი ყველაზე ცუდი, ანუ ანტირეკორდი დაფიქსირდა ბოლო წლების და იტალიაში მაგალითად წლიურად 23%-ით შემცირდა ყურსის მოსავალი, რაც ასევე საგანგაშო მაჩვენებელია, მით უმეტეს რომ იტალია ერთ-ერთი ყველაზე დიდი მწარმოებელია ღვინის ამ სოფლიოში და ღვინოზე მოთხונה ვიცით, რომ ყოველწლიურად იზრდება და ნახოთ თუ შეძლებს საქართველო ხეიროს გარკვეულწილად ამ ტენდენციით, რადგან საქართველოში, როგორც ვიცით, ყოველ შემთხვევაში დღეს ბუნების კუთხით მდგომარეობა რთულად არ არის, რაც ჩვენი გეოგრაფიული ადგილმდებარეობით თუ ტყისა და სხვა ადგილების ბალანსით გამოიხატება, მაგრამ თავი არის, რომ ვაწარმოოთ კარგი ღვინო, გავიტანოთ ის ექსპორტზე, არა რუსეთში, არამედ ევროკავშირში და სხვა მაღალ შემოსავლიან ქვეყნებში. საერთაშორისო სიახლეების მიმოხილვის შემდეგ საქმე საღამოს ჩვენი სპორტული რუბრიკით ვაგრძელებთ. კრივი სპორტის ერთ-ერთი უძველესი სახეობაა, თუმცა ხელთათმანების გამოყენებამდე ათლეტები შიშველი ხელებით იბრძოდნენ. დღეს მსოფლიოს წამყვანი საბრძოლო ორგანიზაციები ასეთი მივიწყებული ტრადიციული სპორტის სახეობების აღორძინებას ცდილობენ და შიშველი მუშტებით დაპირისპირების მთავარი ორგანიზაცია BKFC-ა, რომელიც ყოველწლიურად პროგრესირებს. ახლა ხანს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ორგანიზაციის ერთ-ერთი თანამფლობელი ლეგენდარული MMA-ის მებრძოლი კონორ მაგრეგორი გახდა, რომელმაც უკანასკნელ წლებში
ბრძოლაზე მეტად ბიზნეს მიმართულებით დაგვამახსოვრა თავი. ორგანიზაციისა და მაგრეგორის საქმიანობის შესახებ BMG სპორტისა და კულტურის ჟურნალისტი ირაკლი მოდებაძე უფრო ცლად მოგვიყვება. Საღამოშვიდობის ირაკლი, მოდი დავიწყოთ სპორტის წარმოშობის ისტორიით. საიდან იღებს იგი სათავეს და როგორ განვითარდა ის? ეს არის სრულიად კონტაქტური კრივი, განსხვავებით იმისა, რომ ამ მაჯებში, ამ სახეობაში მხოლოდ მაჯებს და ხელისმტევანს აფიქსირებენ და არა უშუალოდ თითების სახსრებს და წინა მუშტის ნაწილს, ესე ვთქვათ, რაც ბრძოლას უფრო ბრუტალურს და უფრო დამაზიანებელს ხდის და სახეფათოს, სხვა შორის სპორტის ეს სახეობა თვითონ ჩამოყალიბდა მე-17 საუკუნის ინგლისში და პირველი ჩემპიონი იყო ჯეიმს ფიგი, რომელსაც ტიტული ეკავა 1719 წლიდან 1780 წლამდე, რაც დღეს უკვე ფაქტობრივად წარმოუდგენელია ამდენი ხანი ტიტული ვინმეს ჰქონდეს. 1855 წელს კი სპორტის სამსახეობაში ყველაზე გრძელი ჩხუბი შედგა, 6 საათსა და 15 წუთს გაგრძელდა, 17 რაუნდი იყო და ბოლოს ერთ-ერთი დანებდა საერთოდ, იმიტომ რომ დაიღალა რინგზე დგომი. აწესები ზუსტად კრივის ანალოგიურია, უბრალოდ რინგის ნაცვლად შესაძლოა სულაც წრეზე დალაგებული საბურავები ან თივა იყოს, ან სულაც ხალხი იყოს გარშემორტყმული და ისე გრძელდებოდეს ჩხუბი და პირველი ნოკდაუნის შემდეგ, ადრე ასეთი წესები იყო, პირველი ნოკდაუნის შემდეგ 30 წამი ეძლეოდა მეტოქეს ფეხზე წამოსადგომა, თუ არა და დამარცხებული იყო და ამასთანავე მოგვიანებით უკვე კლასიკურ კრივს დაამსგავსე სპორტის ეს სახეობა, რადგან 3 წუთი გრძელდებოდა თითო რაუნდი, რაუნდებს შორის იყო 1 წუთი დაშორება და ნოკდაუნის შემდეგ 10 წამი ეძლეოდა მებრძოლს იმისათვის, რომ გონზე მოსულიყო. წარსულში სხვათაშორის მებრძოლები ვინც ასოლებდნენ ბენზინით და ნავთითაც, რათა უფრო მძიმე გამხდარიყო ხელი დამავდროულად დარტმისას, სპეციფიკური სუნიდან გამომდინარე მეტოქეები დაებრუებინათ. საჯების ტრადიციაც არ არსებობდა და ხშირად იყო წესების დარღვევა, როგორიც მაგალითად თვალში თვითის მოხვედრა, ასევე თავებით დაჯახება, ჭიდაობა და ასე შემდეგ. და ამ ყველაფრის რეგულირება 1800-იან წლებში დაიწყო, როცა უკვე სპეციალური სახელებიც მოუფიქრეს დარტყმებს, იგივე აპერკოტი, ოვერჰენდი, ჰუკი, ეს ყველაფერი 1800-იან წლებში გაჩნდა. მოგვიანებით სპორტის ეს სახეობა იკრძალა, რადგან ფაქტობრივად ბრძოლის დასრულების შემდეგ მებრძოლები იღებდნენ სიცოცხლისთვის საშიშ დაზიანებებს და ბევრი საერთოდაც გარდაიცვალა ამის გამო. გასაგებია, საიდან მიიღო ინსპირაცია ჩაკ ბავანიკმა ფაით კლუბისთვის, ანუ მებრძოლთა კლუბისთვის. ირაკლი, როგორც ახსენე, აღარ იყო ლეგალური ეს სპორტი. მოდი განვიხილოთ, როგორ დაბრუნდა კანონის წიაღში ეს სპორტი და საერთოდ BKFC-ც როგორ შეიქმნა, როგორ განვითარდა. საუკუნეზე მეტი ხნის განმავლობაში აკრძალული იყო ეს ყველაფერი. 2015 წელს კი სპორტის ენთუზიასტებმა დაიწყეს კვლევა იმისა, თუ როგორ შეეძლოთ დაებრუნებინათ სპორტის ეს სახეობა ლეგალურად და აღმოაჩინეს ინგლისურ კანონში წესი, რომელშიც ეწერა, რომ თუ ბინტებს გადაიხვებდნენ საჭიროზე მეტ ზომაზე, მაშინ შესაძლებელი იყო მსგავსი ჩხუბი და ჩემს გაუგებარია აქამდე რატო ვერ მიაგნეს ამ წესს. და ამის შემდეგ უკვე დაიწყეს ამ სპორტის ასე ვთქვათ განვითარება და პოპულარიზაცია. სამი ნოკდაუნის წესი აღარ არსებობდა, რომლის შემდეგაც უკვე მებრძოლი წაგებულა იცლებოდა, ასევე მებრძოლებს გონგი ვეღარ დაიმცავდა დამარცხებისგან და გონგი შემდეგაც გრძელდებოდა ათვლები ნოკდაუნის შემთხვევაში. ბრძოლა გრძელდება დღეს უკვე 5 რაუნდი, საიდანაც თითოს ხანგრძლივობა არის 2 წუთი და ლეგალური გახდა ეგრეთ წოდებული ბინძური კრივი, ანუ კლინჩი ჩახუტებო მდგომარეობაში, თუ კი მებრძოლები ერთმანეთს ურტყავენ, ეს სრულიად ლეგალურია, მაგრამ კლინჩი ჩაიშლება იმ შემთხვევაში, თუ კი მინიმუმ 3 წამის განმავლობაში უმოქმედო მდგომარეობაში იქნებიან მებრძოლები. 1889 წლის შემდეგ პირველად 2018 წელს ამერიკის შტატ ვაიომინგში ჩატარდა ეს ღონისძიება მუშტი კრივის, რომელიც ყოფილმა ამერიკელმა მოკრივმა დევიდ ფელდმანმა, ასე ვთქვათ, დაორგანიზა და ამერიკის გარდა BKFC-ის ღონისძიებები უკვე ბრიტანეთსა და ტაილანდშიც იმართება, სადაც ასევე ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. იმისათვის, რომ მაყურებლის ინტერესი გაეღვივებინათ, კომპანიის პრეზიდენტმა ფელდმანმა მოიწვია UFC-ის ყოფილი მებრძოლები, ჩამოქვეითებული მებრძოლები, მათ შორის არის მაიკ პერი, რომელიც კარგი მებრძოლი იყო, თუმცა ძალიან ხშირად აგებდა UFC-ში, კარგი მიკროფონის უნარებიც ჰქონდა, კარგად საუბრობდა და შესაბამისად მიიჩნევდნენ, რომ ის საინტერესო პროდუქტი იქნებოდა BKFC-ისთვის და ასეც გამოვიდა, თითქმის ყოველი მისი ბრძოლა არის ძალიან ბრუტალური და სანახაობრივი.
ამასთანავე ერთი მებრძოლია მაიკლ ფეიჯი, რომელსაც ერთ მატჩიანი კონტრაქტი გაუფორმეს და სწორედ მაიკ ფერი შეახვედრეს და დღეს მაიკლ ვენომ ფეიჯი UFC-ს რიგებში ასპარეზობს, თუმცა მანამდე ის ბრძოლა წლის საუკეთესო ბრძოლადაც აღიარეს. ეს ნიშნავს იმას, რომ და მათ მიიღეს ამ ყველაფრისთვის რამდენიმე მილიონიანი ანაზღაურება, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ სხვა მებრძოლებსაც ანალოგიური ანაზღაურება აქვთ, იმიტომ რომ BKFC ძალიან ახალგაზრდა ორგანიზაცია, შესაბამისად ამ ხელა საშუალებები არ გააჩნიათ და დამწყები მებრძოლები 2-დან 10000-მდე დოლარს იღებენ, განახლებული კონტრაქტისთვის კი რამდენიმე ათეულობით ათას, მაშინ როცა UFC-ში დამწყებ მებრძოლს აქვს 12-დან 30000 დოლარამდე, ხოლო შემდეგ უკვე ჩემპიონობის პრეტენდენტები იღებენ დაახლოებით 9.5-დან 3 მილიონ დოლარამდე. გუშინ კი ორგანიზაციის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გარდამტეხი და უნიშნელოვანესი მოვლენა ვიხილეთ იმის გამო, რომ ლეგენდარული შერეული საბრძოლო ხელოვანი კონორ მაგრეგორი კომპანიის თანამფლობელი გახდა და შეთანხმების ფინანსური დეტალები ამ ეტაპისთვის უცნობია, თუმცა ირლანდიელ სავარაუდო და ამბასადორის როლი ექნება მორგებული ორგანიზაციაში და ნაკლებად სავარაუდოა, რომ ის მებრძოლის რანგში ვიხილოთ. სხვა შორის კომპანიის დამაარსებელი დევიდ ფელდმანი ასევე მოხარულია, რომ სოფლიოში ყველაზე პოპულარული მებრძოლი თავისი დაარსებული ორგანიზაციის ერთ-ერთი მფლობელი გახდა და ამასთან დაკავშირებით ამ კომენტარს გააკეთა. მნიშვნელოვანი სიახლე უნდა გაგანდოთ. ლეგენდარული კონორ მაგრეგორი, რომლის სახელიც ყველა საბრძოლო სპორტის სახეობის წევრმა იცის, ჩვენი ორგანიზაციის თანამფლობელი გახდა. ერთად ისეთ მწვერვალებს მივაღწევთ, რომლის მსგავსიც ცოტა თუ გეკნებათ ნანახი. ამ დღემდე მოსახწევად ჩვენ უამრავი ბარიერი და დაბრკოლება გადავლახეთ. ბევრს არ სურდა ჩვენი წარმატების ხილვა, მაგრამ ეს მხოლოდ მოტივაციას გვმატებდა. დღეს კი მუშტიკრივი ისეთ ადგილებშია ლეგალური, როგორიც კალიფორნია და ნევადა. შესაბამისად, გპირდებით, რომ მაკგრეგორთან ერთად ჩვენი ლიმიტი ცასავით მიუწვდომელი იქნება. რასაც კონორმა ხელი მოკიდა, ყველაფერი წარმატებულ ბიზნესად გადააქცია. ასე რომ გონია ეს ტენდენცია ჩვენთანაც გაგრძელდება და ბაზარზე ერთ-ერთი წამყვანი ორგანიზაცია გავხდებით. ნაბიჯის მაგრეგორი, რომლის ქონებაც 200 მილიონ დოლარს აღწევს, სულ მალე UFC-ში დაბრუნდება მებრძოლის რანგში, ვინაიდან UFC 303-ზე 30 ივნისს მას ჩაენიშნა ბრძოლა ასევე ძალიან სანახაობრივ მებრძოლ მაიკლ ჩენდლერის წინააღმდეგ. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ კონორ მაგრეგორმა უკანასკნელად 2021 წელს UFC 264-ზე იჩხუბა დასტინ პორიეს წინააღმდეგ და მაშინ ფეხი მოიტეხა და ამ დრომდე უქმობდა დაველოდოთ ყველამ ერთად ლეგენდარულ ირლანდიელ მებრძოლს. კი, და დავალოდოთ იმასაც, შედგება თუ არა მასა და ილია თოფურიას შორის ბრძოლა, რომელიც ეს დარიგით მადრიდში სანტიაგო ბერნაბეუს სტადიონზე უნდა გაიმართოს. სწორედ ასეთი იყო 29 აპრილის საქმიანი საღამო, ჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ ელოდება თელარა გელანტიას ავტორო გადაცემა წერტილი. BMG-ის დილის ეთერს ხვალ ტრადიციულად საქმიანი დილა დაიწყებს, რომლის დასრულების შემდეგ აუცილებლად უნდა უყუროთ ქალების ნარატივს. ხვალ დღის მთავარ ამბებს საქმის კურსი გაგაცნობთ, სამუშაო დღეს კი ტრადიციულად საქმიან საღამოში შევაჯავთ. ამ შედობის და დროებით. მომავალ შეხვედრამდე. ახლა მდის.